დილამშვიდობისა, ევეკო. დანიკო, დილამშვიდობისა. რას უყურებ იქეთ? ისე გამწარებული რა არის? სასტრაფოდკასტა. იმას უყურებ. და აქვს ლურჯი შუქები. სად მივდივართ? ბაღში და სკოლაში და ევეკო მიდის ექსკურსიაზე, ხო? მიდი წავიდეთ, და ნელა წავედით. ევეკო მიდის ექსკურსიაზე. დანიკო მიდის ბაღში. ბერძნულად არის ეკდრომი, ხო? ამიტომ აქვს პატარა ჩანთა. და დაიწერა კომენტარებში, რომ კი, მაგრამ რა არის, რა გაკივლებს, გოგო? მარწყვის ნაყინი ამდილა ადრიან. დაიწერა კომენტარებში, კი, მაგრამ ისაო მშობლებიო არ მიყვებიანო ბავშვებს. მოკლედ არც ერთ ექსკურსიაზე, სადაც კი არის ევეკო ნამყოფი სექტემბრის მერე, რაც სკოლაში დადის, არასოდეს არც ერთი მშობელი არ წავყოლილ ვართ. მხოლოდ კლასის დამრიგებლები მიყვებათ. ალფა 1-ის და ალფა 2-ის, ხო? ანუ პირველი A კლასის და პირველი B ჯგუფის. ხო, წავედით. გადავიდეთ იქ. მენ არ გისურვე. და არ გისურვე, არ დაგვაგვიანდება ნუ კეში. ხო და ესე მიყავთ მხოლოდ კლასის ხელმძღვანელებს, რა ვიცი, მუზეუმშიც იყვნენ, თეატრშიც იყვნენ, სპექტაკლებზე იყვნენ, ეკლესიაში რამდენჯერ იყვნენ, ეხლა კიდე მიყავთ კესარიანის ტყე პარკში. არც ერთი მშობელი ხო და ესე მოკლედ, ესე დადიან ექსკურსიებზე. რას ლაპარაკობ, დედა? რას ლაპარაკობ, გოგო, შენ? იქეთ მაღალი კაცი რო დგას უკან არის ევეკოს დამრიგებელი. წავედით, დანიკო. დავტოვე ბებევე. დიდი ბაღში არა, ჩვეულებრივ ბაღში წაგიყვან და მოკლედ თეატრს უძახის დიდ ბაღს. სადაც ხონდა ძემა. და დიდ ბაღში უნდა წამეყვანო. არა, ის დიდი ბაღი არ არის, ის არის თეატრი და ეხლა მივდივართ კირიადორას ბაღში, სადაც დადიხარ ხოლმე. ჩემი ჭორიკანა. ხო და დავტოვებ ახლა დანის და მერე უნდა დავჭდე ყავაზე, უნდა დაველოდო ბატონ ზურაბს, რადგან თეატრში არა და მერე უნდა დაველოდო ზურას, რადგან მოტოციკლებზე რომელიღაცა ნატურა აქვს შესაძლებელი და მოკლედ იქ არის დანის ბაღთან ახლოს. ეს სადაც შეუძლია რომ შეცვალოს და შენ დაჯიქი ყავაზეო დამელოდეო და მე მოვალო. ხო და ქექიმი არის, ხო, გოგო, ყველაფერი როგორ გახსოვ შენ? ჰა? ყველაფერი როგორ გახსოვ? შეიძლება გაკაცო? დედას პრინცესა. ესეთი რატო ვიყიდე? ბაღში რო წამეყვანე. უკვე ცხელა. დილას რო გამოვედით ძალიან გრილო და უკვე დასცხა, ამიტომ შეიძლება რომ ეს ზედა გავიძრო. ისეთლი გაგვიტყდა დედიკო და მაგიტო ვიყიდეთ ახალი. ხო და წავედით ახლა ბაღსაშინა. ზურას საყვარელი საუზმე. ყავა და ბერძნული ხაჭაპური. მოვედით. აგერ არის დანის ბაღი, ყვითელი შენობა როა და აგერ არის კაფე, სადაც ყავას ვსვამთ. მეც რა თქმა უნდა. მე ყავა და კულური მაქვს აღებული, იგივე თურქული სიმითი.
დავჭდებით ცოტა ხანი ვიჭუკჭუკებთ. მე ზურა გაარკვევით. მივირთვით ყავა მე და ზურამ, გამოვიარეთ მარკეტში, ზურა წავიდა ხა შუქის ფულის გადასახდელად და მე მივდივარ ბაზარში. როცა ცოტა რაღაცები გავაყოლო ხელს და მე ზურა რომ მოვა კიდე წამყვება რა ერთ სიტყვით. ესეთი ამინდი გვაქვს დღეს. ხან მზე ჩანს, ხან ღრუბლიანია. მაგრამ ეს აფრიკული მტვერი არ გვცილდება ხალხო. საშინელება. არ ვიცი რამდენად ამჩნევთ ახლა მანქანებზე რა სიტუაცია. ამას ვსუნთქავთ. წავედით ბაზარში. იკრძალება პამიდორზე მასაჟის გაკეთება. ეს პამიდორი ღირს 98 ცენტი. რასაყვარლად აქვს დანიელას ფეხსაცმელები განთავსებული პრინტერის თავზე. ხომ ხედავთ, მეორე ფეხსაცმელი თეთრი ბოტასი არ ვიცი სად არის. უნდა მოვიძიო. საწოლი მაქვს გასასწორებელი, დილის ქაოსი, ბაზარი მოვილიე და ეხლა ვიწყებ სახლის დალაგებას და ვაიმე გარეთ რამდენი სარცხი მაქვს. ხალხო! ნახეთ რა ამბავია. ფანჯრებს არ ვიმჩნევთ. დანიელას ხელები რა თქმა უნდა, სადამდეც წვდება და შეუძლია სკამიც მოიტანოს და დადგეს და ასე და განსაკუთრებით უყვარს სახესროადებს ამ ფანჯარას. ტუჩებს. ხო და ეს არის ხონდა ჩამოხსნა. და ახალი ჩავყარო. და ეს ყველაფერი მივალაგო. გოგოების ჩანთუშკები. ყველა გაგიჟდა გოგოების ემოციებს ეს ვლოგი რომ დავდე. მარიბებამ რომ ჩანთები გამოუგზავნა. როგორი ემოციები ქონდათ ხო და დავალაგოთ ახლა ეს ყველაფერი მე ჩვენი საძინებელი და ასე შემდეგ. თან არ ჩავდა საცმელს. კი. ქალბატონი მოიყვანა ზურამ. ხო და არ გინდა შარვალი დედა? ელასტიკი უფრო სწორად. ზურა! მეთქი ზურა მობრუნდა თქო. წავიდე ახლა დანის მოსაყვანა და ბაზარში უყიდე გოგოებს, ისა რა ქვია. ოღონდ იქად გადი. კნესჭა. აკეთე მოდეკ. აი მას. რა მოგვიტანა ბაზარიდან? ზურა წავიდა მოკლედ დანის მოსაყვანა და გოგოებს მოუტანე ბაზრიდან გარგარი. გარგარი, მუშმალა. მუშმალა მიყვარს. ვიცი რა გიყვარს და კიდე ისა ვაშლატამა. ვაშლატამას შევჭამ. გარეცხილია სოყოლა და. ძალიან ძალიან გემრიელია, ძალიან ტკბილია. ხო და გემრიელი. საჭმელი არაფერი არ გინდა? არა, საჭმელი არ მინდა. მე რაც გაგატანე ჭამეს ყველაფერი? კი, მაგრამ იცი ბანანი რო ჭუჭყანი გახდა, ჩემი ჩანდა ჭუჭყანი გახდა და მოწმინდე. ბანანი რატო გახდა და ჭუჭყანი გასრისე? არა. დაისვარა ბანანი. ვარ მოვასრე რო ჭამდო. რამ დასვარა დედა ბანანი? ბანანმა. ანუ გაისრისა. ხო, თვითონ გაისრისა და ჩანთაში გაგესრისა ბანანი? ხო. კაი, არა უშავს, მე ჩანთას გავწმინდავთ მე. მე გავწმინდა და სუნი აქ ჩანთას შეგნ. ეგენ ჩადეგა სარეცხებში. აჰა, ესეც ჩადეგა სარეცხებში. და მომიტანი აბა ჩანთა ვნახო. პატარა ჩანთა? ხო, რაც ქონდა წაღებული და ნელა შვილო. ძალიან მიარტყი? კაი, არიტირო დე. მოდი, ჩემთან, მოდი. ვინ მიარტყა? კაი, დედიკო, კაი. ამიტომ მომისვინე გაიქეციო, გითხრა დედი ვინმე? მე რატო გარბიხარ, დედიკო, ჩანთა გაიქცეო და სადმე? კაი, ნუ ტირი ხარ, კაი. ამიტომ უნდა იყო ცოტა ნელი.
არ უნდა იჩქარო, ყველაფერს ჩქარა. ხილის ჭამა გეჩქარება? Ani. მინდა. სხვათა შორის უყიდეთ ახალი წყლის ბოთლი, რომელიც არის დასრული. ესეთი, ამ ფირმის წყლის ბოთლი მქონდა მანამდე ნაყიდი ევეკოსთვის, ვარდისფერი. ცხარი რო ხატია და იმას იყენებს დანიელუშკა. არის ეკოლაიფის ფირმის, ვიყიდე ჰონდოს ცენტრში. და დანის გადაულოცეთ ის ვარდისფერი, იმიტომ რომ ამას ცოტა პატარაა. დედა ჭამა. ჭამე, დედიკო, რას მეკითხები? სიხარულო, თქვენთვის მოვიტანე. ხო და ხო და ევეკო რო წავიდა სკოლაში, ევეკოს სხვა ბოთლი შეუძინეთ და დანის გადაულოცეთ ის შედარებით პატარა ეკოლაიფის ბოთლი. და რატომღაც ეველინას არ უყიდეთ იგივე ფირმის ესეთი მოზრდილი. უყიდა სხვა, რომელიც რა ვიცი, რა უქნა, დაჟეჟა, გეგონებოდა ნიგოზი აქვს ნატეხი იმ ბოთლითო. და ბოლო მოეხო რა, ერთი სიტყვით იმ ბოთლს. და მეთქი მაიკო, წადი ჰონდოს ცენტრში და უყიდე ევეკოს ბოთლი. ეკოლაიფის. იმიტომ რომ ყველაზე კარგი ხარისხის და გამოსადეგია დანიელას, არ ვიცი რა. დედა. ბატონო. უტისადა. დედა მიყურებ ახლა პულტი რომ ეკაოს ხელში, სიხარულო. დადი, ესეთი დიდი პაჭკაროდებს მაგიდაზე მომიტანე რა. მაგიდაზე. სალონში, დადიკო. ხო და მოკლედ, რომ გადავწყვიტეთ ევეკოსთვის ახალი ბოთლის ყიდვა, ვიყიდეთ ეკოლაიფის მოზრდილი, რომელიც ღირდა 19 ევრომდე, დიდი მადლობა. და გადავიხადეთ სადღაც 16 და რაღაცა. და გეფიცებით თუ არ ღირდეს ამ თანხად, იმიტომ რომ არის ძალიან კარგი ხარისხის. იმდენჯერაა დანავარდნი დანიელას ბოთლი ძირსა უკვე 1 წელი ეველინას ჰქონდა. და თითქმის 1 წელია დანიელას აქვს ეხლა. არაფერი არ ჭირს საერთოდ. თან ძალიან კარგად ირეცხება და ძალიან კმაყოფილი ვარ. სიტყვით ევეკოს უკეთეთ ასეთ. ევეკო, ესენი გასარეცხებია და შენი დანაჩანგალი და ბოთლი. არ იყო უბრალოდ დიდი არჩევანი არ იყო იმისი ფერების და ბოლოს ეს ფერი წამოუყეთ. მოკლედ, წეგან საუბრობდი გოგოების წყლის ბოთლებზე და სად გაწყდა ვიდეო წარმოდგენა არა მაქვს. ერთი სიტყვით. გამახსენდა ახლა. ვიღაცა გუგუნებს. გამახსენდა სად შევწყვეტე საუბარი, არის ხოლმე მომენტი, რომ ვაძლევთ ნაკლებ ფასს და ვფიქრობთ, რომ თითქოს ეკონომია გავაკეთეთ, იმ წინა ბოთლში ამ ბოთლამდე, რომელიც ჰქონდა ეველინას, მქონდა მიცემული არ მახსოვს 9 евро, არ მახსოვს 8 евро და ესეც იმის გამო არა, რომ ეკონომია გავაკეთე და არ მივეცი ეს ფასი, რაც ზღერს მაგალითად, უბრალოდ არ მომიწია ფიზიკურად ჰონდოს ცენტრში ასვლა და ბოთლი მეჩქარებოდა რომ ეყიდა და მაგიტომ უყიდე ის მეორე. თუმცა არ გამოდგა. ამდენი ხანი ქონდა, მაგრამ ეს რო გვაქვს დანიელას მაგალითად 2 წელი არაფერი არ მოსვლია, ის ბოთლი იყო განადგურებული. ხო და ამიტომ ღირს რომ ცოტა მეტი გადაიხადო ადამიანმა და იყიდო ხარისხიანი. ესეთი არის შიგნით. არის ძალიან ადვილად სარეცხი, უჟანგავი ფოლადით. ცარიელი არის საკმაოდ მჩატე და არის ეკოლაიფის ფირმის და ეს, რომელიც ეველიკუნას ჰქონდა, ჯერ ჰქონდა ეველინას 1 წელი და მერე
გადაეცა ქალბატონ დანიელას გამოიყურება ეს. ანუ არაფერი არ ჭირს, ერთადერთი გაცრეცილი აქვს უბრალოდ, ანუ დაჟეჟილი ან რაღაცა გაფუჭებული არ არის. აი, ოდნავ არის აქ. მაგრამ 2 წლის განმავლობაში რო გააქვს წყლის ბოთლი და არაფერი არ მოსვლია და არ გადმოდის და არა ჩვეულებრივად იყენებს დანიელუშკა. ხო და ამიტომ ამბობ რა. იმ ბოთლში 9 ევროს მიცემა სჯობდა რომ თავის დროზე მიმეცა 16-17 евро. მოლი რა დღეში ხარ? და როგორც ესა გვაქვს 2 წელი ისე ეკნებოდა. რამდენჯერმე მოვაყოლე ამ ბოთლებს, მაგრამ აი მართლა ღირს, ანუ ეკო ლაიფის ბოთლები არის საკმაოდ ხარისხიანი გამძლე და კარგი არა ერთი სიტყვით. დიდებისთვისაც აქვს. სხვადასხვანაირი სტილის თერმოჭიქები, სტენლის მსგავსი ჭიქები. აქ ხავს შუშავ. მოხაშებ ლობიო და მინდა ლობიანების გაკეთება. ხო და შუშავ ხავს. სახში სიწყმარია, იმიტომ რომ გოგოები მამიკოსთან არიან და რაღაცას მაიმუნობენ სავარაუდოდ. ესეთი ამბებია. ახლა რა მინდოდა და ქვილი. და ესეც ჩვენი ხილი. აწახვიდე. მუშმალა გარგარი ამაზე მეტი მქონდა ხალხო ნაყიდი, მაგრამ გამოჭამენ. შეარგოთ ღმერთმა. დანიელამ სიხარულო, დანიელამ 2 ვაშლატა მაჭამა, ხო? 2 ვაშლატამა პლუს მუშმალა გარგარი არ უჭამია, მე მგონი. ხო, ევეკომჭამა გარგარი. ხვალ აღარ გვექნება. ლობიანისთვის მოვზილე უკვე ცომი, დავასვენებ ახლა, რომ ამოვიდეს და მანამდე გავაკეთებ ესეც ჩვენი ლობიო. ახლა ბატონ ზურაბს უნდა გავასინჯო. როგორ მოეწონება. მე ზოგადად რამეს თუ ვაკეთებ, არასოდეს არ ვსინჯავ, ანუ თვალით ვაკეთებ ყველაფერს. ამოვაგუნდავე მოკლედ ჩვენი ცომი. ახლა ამას გადავაფარებ ჩაის ტილოს, გავაჩერებ 1-10-15 წუთი. და რა თქმა უნდა ცომი გავუყავი გოგოებსაც. რა თქმა უნდა გოგოების ყველაზე სახალისო გასართობი ცომი. ევე რას აკეთებ? ჩვენი ხილი ნახევარი უკვე აღარ არსებობს. შეიჭამა. შენ რას აკეთებ, დედუ? აკეთებ კიდე პიცა. პიცას. რომელ პიცას აკეთებ? მარგარიტას, სპეციალს. პასტილაკის პიცას. ვაიმე, ვარსკვლავის ფორმის პიცა უნდა გააკეთო? შიგნით რა ექნება, დედა? აკება მარილი, კველი. კიდე? მარილი, ყველი, კიდე? კველი ტოსტი. ტოსტი. ტოსტი, ანუ ინდაურის ლორი. სალცა არ ექნება, დედა? აკება. ექნება, ოკეი. მეც იგივეს ვაკეთებ. ესეც ჩვენი ამოფუმფულებული ცომის გუნდები და ეხლა დავიწყოთ ლობიანების გაკეთება. ვინ შეჭამს ლობიანს? მე. მე მგონი ზურა მოგასწრებთ. არა. ესეც ჩვენი დაპიწყინებული ლობიანები. მე მიყვარს მაგალითად ცოტა კარაქს რო უსმევ ზემოდან. ისე ამბობენ რომ ნამდვილ ლობიანსო ცხიმი არ უნდა ზემოდანოდა. არ ვიცი, მე ესე მიყვარს. თხელი უთხელესი ლობიანი. და მე მგონი ერთ-2 ცალ ხაჭაპურსაც გავაკეთებთ. მამაშო. ამ ყველაფერს ვინ აალაგებს აქ მეორედ მოსვლა რო არის? მე ხო? Thank you. გოგო. გაპუწულო შენ. კარგი იყო ხაჭაპური და ლობიანი. მოგეწონა? მოლი ნუ დაპაწკუნებ. შენ ლამაზი კაბა გაცვია? მასკავს ნახეთ. პრინცესა. მე შეჭამე. სულ ყველა შეჭამე? რა ჭამე? რა ქონდა? საჭმელი? ფაკიტო. ბატონო. ნელა დე.
წყალი მანდ არ არის დედა, შენი ბოთლი ხო გავრეცხე რომ მოიტანე. სამზარეულოშია ბოთლი გასაშრობად. მოკლედ ამ წუთში მორჩი სამზარეულოში ყველაფრის დარეცხვას, ხო წარმოგიდგენიათ ამათმა რომ ცომით ითამაშეს რა სიტუაცია იქნებოდა სამზარეულოში. მოვალ ეხლავე ამ წამს მოდი ჩემთან ერთი წუთით არ არის შიგნით არაფერი. დაგისხამ ეხლავე, კარგი? ხო და მოკლედ ეხა ვაბანავებ გოგოებს ორივეს. მოვაწესრიგებ. და წავლენ დასაძინებლად, ხო? ხო? მოდი ჩემო სიცოცხლე, ისეთი გემრიელი ხაჭაპურდელობიანი გამოვიდა. გემრიელი იყო? რას მაიმუნობ შენ? მოდი ახლა ყველას დავემშვიდობოთ. კევი ქონია. სად ქონდა კევი, ვინ მოგცა? მამე. დედიკო რაზეც ამბობს უარს, მე მამიკო უხდეთ ამ სურვილებს. მიყვარხარ. არ შეიძლება მასზე. არ უნდა ისმოდეს და არ უნდა ჩანდეს კევი, როცა ღეჭავ. სხვა არ უნდა შეაწუხოს კევის ღეჭვით. ხო და მივირთვით გემრიელად მოკლედ ჩვენი ხაჭაპურდელობიანი. და დავრეცხე ყველაფერი, მოვაწესრიგე და ეხა გოჭუნიებს მოვაწესრიგებ და წავლენ ნანაში. ასე რომ აქედან დაგემშვიდობებით, ახლა მშვიდობიან ხამის გისურვებთ და შევხვდებით მომავალ ბლოგში. დროებით!